უპრეცედენტო პროექტი აფხაზეთის ჯანდაცვის სისტემისთვის, რაც პოლიკლინიკების რებრენდინგს და მატერიალურ-ტექნიკური ბაზის განახლებას ითვალისწინებს. პროექტისთვის პრემიერის გადაწყვეტილებით 2 მილიონი ლარი გამოიყოფა. დამატებით 1 მილიონს კი აფხაზეთის მთავრობა დააფინანსებს. პოლიკლინიკების ხელმძღვანელებს აფხაზეთის მთავრობის თავმჯდომარე აფხაზეთის ჯანდაცვის მინისტრთან ერთად შეხვდა. პირველ რიგში მსურს უდიდესი მადლობა გადავუხადო საქართველოს პრემიერ-მინისტრს ბატონ ირაკლი კობახიძეს გამოცხადებული მხარდაჭერისთვის, რომელიც ნამდვილად უპრეცედენტოა და გულისხმობს ცენტრალური ბიუჯეტიდან 2 მილიონი ლარის მიმართვას აფხაზეთის დევნილთა პოლიკლინიკების განვითარებისთვის. აფხაზეთის ბიუჯეტიდან დამატებით მილიონი ლარი გამოიყოფა ამ მიმართულებით და ჯამში 3 მილიონი ლარი მოხმარდება ჩვენი დევნილთა პოლიკლინიკების განვითარებას. მოხარულები ვართ ამ გადაწყვეტილებით. ჩვენ შევძლებთ მეტი ჯანდაცვითი პროექტის განხორციელებას, რაც შესაძლებლობას მოგვცემს ღირსეულად ვუპასუხოთ ყველა გამოწვევას.